ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა პედაგოგების პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების ფაქტს აპროტესტებს. თამაზ ბაკურიძის განცხადებით ქობულეთში 19 ივნისს პროფესიული კოლეჯის დირექტორმა დავით მჭედლიშვილმა უკანონოდ სამსახურიდან მისი მოადგილე თამაზ კაიკაციშვილი გაათავისუფლა თანამდებობიდან. გათავისუფლებას პოლიტიკურს უწოდებს ადვოკატი არჩილ კაიკაციშვილი. მისი თქმით, მის და სამსახურიდან წასვლა მას შემდეგ მოსთხოვეს, რაც ოჯახის ნათესავი ვაჟა ბერიძე ბიძინა ივანიშვილის მრჩეულად დაინიშნა. პოლიტიკურად მოტივირებულ გათავისუფლებას დავით მჭედლიშვილი უარყოფს და ამბობს, რომ კოლეჯიდან მისი მოადგილე არა პოლიტიკური ნიშნით, არამედ ხელშეკრულების პირობების დარღვევის გამო დაითხოვა. ხელისუფლება მასიურად დაიწყო საჯარო სტრუქტურებში, განსაკუთრებით სკოლებში, იმ ადამიანების დაშინება, დათხოვნა სამსახურიდანაც კი, რომლებიც განსხვავებული აზრის მქონე არიან და განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები აქვთ. თამარ კაიკაციშვილის ფაქტი ქობულეთში არის ამის ნათელი მაგალითი. გათავისუფლების საბაბი გახდა უშუალოდ ჩემი საადვოკატო საქმიანობა. თქვენ იცით, რომ სარბიელზე გამოვიდა ახალგაზრდა ადვოკატები, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც რამდენიმე ხმაურიანი ანი ბრიფინგი გამართა განათლების სამინისტროს სისტემაში სერიოზული დარღვევების შესახებ, რაც როგორც ჩემს ოჯახს ასევე მე არ გვაპატიეს და შესაბამისად მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება. პოლიტიკური ნიშნით ეს ადამიანი არ გათავისუფლებულა. სრული ბაზრის გამომი დააცხადეს. სამინისტროს გამო ამ ადამიანთან პრეტენზია მიეთით, შენიშნა გაფრთხილება და გოს გათავისუფლება. ეს თვითონ ყოველთვის ყოველ კონდა დაშვული სასწავლო პროცესი.